Kartuli ოცნების გარემოს დაცვითი ჯგუფის ხელმძღვანელი ლაშა შხარტიშვილი ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთან მალხაზ ზერეთელთან ერთად სოფელ მღვიმეს ეწვია. ადგილობრივებთან შეხვედრის ძირითადი თემები ეკოლოგია და ჯანდაცვის საკითხები იყო. ლაშა შხარტიშვილის თქმით, ჭიათურაში მწვავე ეკოლოგიური პრობლემები მანგანუმის ღიაწესით მოპოვებითა და სათანადო ნორმების დაუცველობით არის გამოწვეული, რაც თავის მხრივ სხვადასხვა ტიპის დაავადებების გავრცელებას უწყობს ხელს. მოხდება მოპოვება მოძულებული ტექნოლოგიებით, ხდება ღია კარიერული წესით მოპოვება, რაც არის დაუშვებელი 21 საუკუნეში მით უფრო, და არცერთი წესი არ არის დაცული, რომელიც უზრუნველყოფდა გარემოს დაბინძურების შემცირებას მაინც. რეკულტივაციის გარეშე, როცა დაიწყო სასოფლო სამეურნეო მიწად იმ მიწის გამოყენება გლეხმა, რომელზედაც მანგანუმი იყო ადრე მოპოვებული, აი იქ მოყვანილი მწვანელი და მწვანე მასა 100-ჯერ, 150-ჯერ მეტია ნორმაზე, პრაქტიკულად მისი გამოყენება საკვებად არ შეიძლება.